ქართული პლაკატის ისტორია 19 საუკუნის ბოლოს იწყება და კონკრეტულად იმას რასაც ქვია პლაკატი, ანუ ქაღალდზე შესრულებული ანაბეჭდით მიღებული სარეკლამო ფურცელი უკავშირდება თვითნასწავლე მხატვრის გრიგოლ ტატიშვილის სახელს. გრიგოლ ტატიშვილი გახლდათ გრავიორი, რომელმაც თავისი ძალებით, თავისი საკუთარი ცდელობით შეისწავლა ურთულესი ტექნიკა ქსილოგრაფიისა და გარდა იმისა, რომ ის ცნობილია როგორც დედაენის საუკეთესო ისტორიის შემქმნელი და ილუსტრატორი და იაკობ გოგებაშვილის გვერდზე მებრძოლი მუდამ ქართული განმანათლებლობისათვის, პლაკატის ისტორიასაც მან ჩაუყარა საფუძველი. ეს პლაკატი გახლავთ 1863 წელს შექმნილი სარეკლამო დიდი ზომის ფურცელი, რომელიც არის შესრულებული უკვე ვთქვით ქსილოგრაფიის ტექნიკით და უკეთებს რეკლამირებას ცირკის წარმოდგენას, საცირკო წარმოდგენას. რა თქმა უნდა, ის ლაკონიზმი და მარტივი გამომსახველობითი ენა, რაც ზოგადად პლაკატისთვის აუცილებელ სამეტყველო ენას წარმოადგენს, ჯერ ტატიშვილისთვის ეს მთლად გაცნობიერებული არ არის. ეს უფრო გახლავთ მრავალ სხვადასხვა სიუჟეტების ნაკრებით შედგენილი კომპოზიცია, თუმცა რა თქმა უნდა წარმოდგენა, რომ ეს საცირკო წარმოდგენისთვის არის შექმნილი, აშკარად არის მნახველისთვის. ცოტა გადატვირთული კომპოზიცია არის. გარდა ამისა, არის ასევე ამ წლებში უამრავი სხვადასხვა სარეკლამო ბანერები, ფლად არ ქვია, მაგრამ სარეკლამო ფურცლები და ასევე არის, შეიძლება მივაკუთვნოთ სარეკლამო ხასიათს დავინახოთ ფიროსმანიშვილისეულ ფირნიშებშიც, რომლებიც რეკლამას უკეთებენ ხან ღვინოს, ხან ჩაის და ისიც თქვენ მშვენივრად გახსოვს ფიროსმანის მიერ შექმნილი ეს ფირნიშები. რაც შეეხება უშუალოდ პლაკატს, ძირითადად ის მეოცე საუკუნის მონაპოვარია ქართულ სინამდვილეში. კონკრეტულად კი აქტიური მუშაობა სარეკლამო ხელოვნებაში და კონკრეტულად პლაკატის კუთხით ძალიან მაღალ განვითარებას აღწევს 1920-იან წლებში, როდესაც ასპარეზზე გამოდიან ფუტურისტი მხატვრები. ისინი ქმნიან სხვადასხვა სარეკლამო ფურცლებს დიდი ზომის, უკვე მას აშკარად შეიძლება უწოდოთ პლაკატი. ეს უკავშირდება კირილეს დანევიჩის სახელს, რომელიც ფუტურისტული შეკრებებისა წარმოდგენებისათვის იწვევს მაყურებელს. ეს პლაკატები გამოირჩევა არაჩვეულებრივი ფერადოვანი ლაქობრივი წყობით, ახასიათებს ყველა თვისება, რასაც უნდა ატარებდეს პლაკატი, ანუ ეს არის სიბრტყობრივი, არის ინფორმაციის სწრაფად მომწოდებელი მაყურებლისკენ, მაყურებლისთვის და თითქოს ეძახის ადამიანს, რომ გახდეს მონაწილე იმ ღონისძიებისა, რა ღონისძიებაზეც უხმობს მას ესა თუ ის პლაკატი, შექმნილი კირილეს დანევიჩის მიერ. მაგრამ შემდგომ თქვენ მშვენივრად მოგეხსენებათ, რომ ფუტურისტების მოღვაწეობა საკმაოდ შეიზღუდა და ისინი უკვე ჩრდილში გადადიან და ქართულ სინამდვილეში შემოდის უკვე რევოლუციური პლაკატი. 23 თებერვალს, რომელიც ჩვენ ვიცით რატომ და როგორ მოხდა, 23 თებერვლის შემდგომ სიტუაცია ცოტა ხანი ნარჩუნდება თავისუფალი გასაქანის სახით ხელოვანებში, მაგრამ მალევე ამუშავდება ის ცენზურა, რაც საბჭოურ რეჟიმს ასე აქტიურად ჭირდება თავისი პროპაგანდისტული საქმიანობისთვის და პროპაგანდის მთავარ ენად, რა თქმა უნდა, მათ პლაკატი აირჩიეს და გამოიყენეს კიდევ შესანიშნავად.
ხრახდება 1925 წელს გამოდის წიგნი რუსულენოვანი წიგნი რომელსაც სათაურად რუსულ რევოლუციური პლაკატი ჰქვია მაგრამ შიგ ჩართული არის პლაკატები ხატვარ კოჩარგინის მიერ შესრულებული და არის ასევე რამდენიმე პლაკატი რომელსაც აწერია უცნობი ავტორი თუმცა ხელწერით ისიც წააგავს კოჩარგინს და ამ პლაკატებს აწერია რომ ეს დაბეჭდილია თბილისში. პლაკატების თემატიკა არის ბუნებრივია პროპაგანდისტული, რომ როგორი გახარებული არის ჩვენი ქვეყანა, როგორი დიდი აღფრთოვანებით ხდება ყველაფერი იმას, რაც პოლიტიკურ ჭრილში მიმდინარეობს და ხორციელდება, და როგორ გამოსახევენ ისინი ქართულ ტიპას, რა გვამცნობს ჩვენ, რომ ეს პლაკატები ქართულია. პირველ რიგში ფიქრობს ცდილობენ დაამკვიდრონ იმით, რომ შრიფტი, რომელთაც მოწოდებული არის პროპაგანდისტული ტექსტები, ქართულ ენაზეა შესრულებული. ტიპაჟი, რა თქმა უნდა, არის, ну, როგორც მიღებულია ქართველი მამაკაცი ჩოხაში, ულვაშებით, ფაფახით, როგორი აღფრთოვანებით გაზძახის შეკრებილ ადამიანებს და მიაწოდებს სხვადასხვა ლოზუნგებს რო იტყვიან. რა თქმა უნდა, ეს არანაირ სიახლოვეს ქართულ სინამდვილესთან არ წარმოადგენს, იმიტომ რომ ნახატის ისეთივე ძალადობრივია და ძალით მიმსგავსებული ქართველებთან და ქართულ გინდათ სამოსთან, გინდათ ქართულ ტიპაშთან, როგორც ის ტექსტები, რა ტექსტებითაც გვესაუბრებიან ეს პლაკატები. იქ არის ერთი ესეთი პლაკატი: კვირაობა ბავშვების, კვირაობა ბავშვების ნედელა რებიონკა, რომელიც აბსოლუტურად სულ სხვანაირად შინაარსით გამოიხატება რუსულში და სულ სხვანაირად ქართულში. გარდა ამისა არის ბევრი ისეთი უცნაური ტექსტი, მაგალითად სიტყვა კომუნა ორი ემით დაწერილი ქართულში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა გასაგებია, რატომაც ხდებოდა. მაგრამ რაც შეეხება უშუალოდ ყველაზე მთავარი ის არის, რომ პლაკატები წეგან უკვე ვთქვი, ძალიან მაღალი დონის პოლიგრაფიულ დონეზეა შესრულებული, რაც სრულად წარმოუდგენელია, რომ იმ დროინდელ ქართულ სტამბებში ესეთი ბეჭდვა არ იყო მიღწეული. 20-იანი წლების დასაწყისიდან შუა პერიოდამდე უკვე ებმებიან საქართველოში მოღვაწე ქართველი მხატვრებიც, ზოგი პოლიტიკურ თემატიკას ეხება, მაგრამ ძირითადად ეს არის მაინც ისევ და ისევ პროპაგანდის მანქანა, ანუ პლაკატი პროპაგანდის ენა. დამკვიდრება, რა კარგია ეს წყობა, როგორ უნდა გავყაროთ, როგორ შენი ვრათ მოახერხეთ და გავყარეთ ბურჟუები და მენშევიკები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და 1927 წელს ხდება პატარა გაჭრა, რო იტყვიან, ეს არის შოთა რუსთაველის საიუბილეო თარიღი და ამ თარიღთან დაკავშირებით იქმნება პლაკატები და განსაკუთრებით აღსანიშნავი არის დავით დუდაგაბაშვილის პლაკატი შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსნის გამოცემისთვის, რომელიც აშკარად უკვე ქართულ ნიადაგზე არის წარმოქმნილი და თემატურათაც და შინაარსობრივათაც მოდის იქიდან, რაც ქართველს უდევს გულში. ქართული პლაკატის განვითარება, რა თქმა უნდა, 20-იან წლებში იმდენად აქტიური არ არის. შედარებითი აღორძინება, ანუ უფრო მეტი რაოდენობა და უფრო მეტი ყურადღების გამახვილება პლაკატის ხელოვნებაზე, რა თქმა უნდა, მეორე მსოფლიო ომის პერიოდში წამოვიდა. მეორე მსოფლიო ომის პერიოდში და მეორე მსოფლიო ომის დაწყებისთანავე, იცით თქვენ, ეს ძალიან ცნობილი პლაკატი ირაკლი თოიძის მიერ შექმნილი „დედა სამშობლო გვიხმობს“, რომელიც დღესდღეობით ერთ-ერთ ყველაზე
მნიშვნელოვან და ყველაზე ცნობილ პლაკატად არის მიღებული მთელი ამ ომის პერიოდის პლაკატებს შორის. ირაკლი თოიძე გარდა ამ პლაკატისა ძალიან ბევრ სხვა პლაკატსაც ქმნის ასევე ომის თემატიკაზე. 1943-44 წლებში კი თბილისში იქმნება მწყვეთთა და მხატვართა გაერთიანება, რომელსაც სახელად თავის სახელად ირქმევს ხიშტით და კალმით. აქ იწერება პოეტების მიერ სხვადასხვა შინაარსის ლექსები, რომლებიც მიძღვნილი არის ქართველი თუ ზოგადად ომში დაღუპულებისათვის, ომში გამარჯვებულებისათვის, მებრძოლებისათვის, გამამხნევებელი ტექსტებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და პლუს თან ახლავს მხატვრების მიერ შესრულებული ეს სარეკლამო ნახატები. ამ პერიოდის ნახატებს შორის, ამ პერიოდის პლაკატებს შორის განსაკუთრებით გამორჩეული არის ვადბოლსკის მიერ შექმნილი პლაკატები, ასევე სიმონ ნადარეიშვილი არის ძალიან აქტიურად ჩართული, იგივე დუდა გაბაშვილს აქვს შესანიშნავი პლაკატები შესრულებული, ფაშიზმის დამარცხების მაუწყებელი პლაკატი და ძალიან საინტერესო პლაკატს ქმნის ასევე ლადო გუდიაშვილიც. ომის პერიოდის შემდგომ თითქოს და ისევ შენელების პროცესი იწყება. შემდგომი აღმავლობა, ასე ვთქვათ, რაოდენობრივი და ესეთი აქტიურობის თვალსაზრისით 50-იანი წლების პირველ ნახევარში ხდება. მაგრამ აქ შინაარსი პლაკატებისა არის აი წმინდა ისევ და ისევ პროპაგანდისტული მოწოდებითი, რომ რა როგორ უნდა ყველაფერს ასწავლია, როგორ უნდა გადავიდეს ადამიანი ქუჩაზე, როგორ უნდა შეინარჩუნოს სანიტარული მდგომარეობა, რომ ხშირად უნდა დაიბანოს ხელები, რომ კოლმეურნეობაში როგორ უნდა მიაღწიონ მეტი რძის მოპოვებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ მუშებმა როგორ უნდა თავი გადადონ და როგორ უნდა ხუთწლედების და სამწლედებს რაც იყო გეგმები შეასრულონ. ეს არის ზუსტად ის, რასაც პოლიტიკური მანქანა იყენებს მხატვრების სახით, რომლებსაც ის უკვეთავს აი ამ პლაკატებს. ამ პერიოდის პლაკატებს, პლაკატს განსაკუთრებით აქტიურად ემსახურება მირზოევი მხატვარი, ასევე სხვა მხატვრების, ქართველი მხატვრებიც აქტიურად არიან ჩართულები, ძალიან მნიშვნელოვანი არის შესრულებული ვახტანგ გიორგობიანის პლაკატები. ეს პლაკატები ძირითადად თხრობითი ხასიათის არის შინაარსობრივადაც, ანუ ლოზუნგების თვალსაზრისითაც და თვით გამოსახულების თვალსაზრისითაც, ძალიან რეალისტური ნახატით, მრავალფიგურიანი ხშირად და აი როგორც აი ეს ილუსტრაცია, ხანდახან გეჩვენება, რომ ფერად ფოტოსთანაც გაქსაქმე, თუმცა რა თქმა უნდა დაბალი ხარისხის გამოსახულებასთან ფოტოს თვალსაზრისით ვგულისხმობ. მაგრამ ნახატები არის საკმაოდ მაღალ დონეზე შესრულებული მხატვრული ოსტატობის თვალსაზრისით, მაგრამ ზოგადად აი პლაკატთან, სამეთყველო ენასთან, იმ სიმარტივესთან, ლაკონიზმთან ეს სიახლოვესაც არ არის. გარდატეხა ქართული პლაკატის ისტორიაში და არამარტო ქართული პლაკატის ისტორიაში ხდება 1958 წელს. ეხლა რა მოხდა 1958 წელს? 58 წელს მოსკოვში ჩატარდა ქართული ხელოვნების დეკადა. ამ დეკადას, ხელოვნებისა და ლიტერატურის დეკადა. ამ დეკადის სარეკლამო სამუშაოების წარმართვას ევალება და დაევალა მხატვარ ლადო გრიგოლიას. ლადო გრიგოლია მოგეხსენებათ, თქვენ არის ერთ-ერთი საუკეთესო და წამყვანი ქართველი გრაფიკოსი. იგი აქტიურ ფუძემდებელი არის ფაქტიურად, ფაქტობრივად თანამედროვე ქართული წიგნის გრაფიკისა. უდიდესი წვლილი აქვს შეტანილი ქართული შრიფტის განვითარების ისტორიაში და აი ახლა რასაც ვეხებით, ქართული პლაკატის და კიდევ ვიმეორებ, არა მარტო ქართული პლაკატის განვითარების ისტორიაში. ეხლა რა ხდება? ლადო გრიგოლია ადგენს მხატვართა ჯგუფს. ეს მხატვრები, სამ-სამი, ოთხ-ოთხი ადამიანი, სამ-სამი არის ძირითადად ჯგუფში, ზოგჯერ ოთხიც,
რომლებიც ასრულებენ სხვადასხვა სპეციალურ დაკვეთებს სიტყვაზე. Ერთი გუნდი ასრულებს რუსთაველის თეატრის თვისშექმნილ აფიშებს, ერთი გუნდი ასრულებს მარჯანიშვილისთვის, გრიბოედოვისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თვითონ ლადო გრიგოლია ქმნის პლაკატს, რომელიც არის მთავარი პლაკატი ამ დეკადისა. ეხლა რა ხდება? აქ რა შეიცვალა? Шрифти და ნახატი გამოდის, шрифти და ფერი გამოდის წინაპლანზე, სიმბოლური ელემენტები შემოდის და აი სიტყვაზე, აი მარჯანიშვილის თეატრის წარმოდგენისთვის არა შექმნილი პლაკატები, ერთ-ერთი პლაკატი მაგახსენდება ახლა, წვანე სრულად ფონზე გაბნეული არის ეს ყვავილები და წარწერა ძეთ დაგდებული არის მანდილი ქალისა. Ეს არის სპექტაკლის მინდიასის არის პლაკატი და თვითონ სპექტაკლის შინაარსის თითქოს საკვანძო ელემენტები ამოაქვს წინა პლანზე. Ამ პლაკატებმა ისეთი დიდი აი შოკში მოიყვანა მაშინდელი საბჭოური როიტყან პლაკატის მთელი ეს წრე. Да, а ესეთი მნიშვნელოვანი პლაკატები არ შეიძლებოდა რომ არ შეემჩნიათ მოსკოვში და აი ესეთი პაწაცა ციტატას წავიკითხა, აი წერს ესეთი პიროვნება ნიკოლაი დენისოვსკი. Сахლების ნაცრისფერ ფონზე გაჩნდა დიდი ცინცხალი ფერებით სავსე აფიშები. Мат უნებრიეთ მიიპყრეს მოსკოველების ყურადღება, როგორც თავისი გამოჩენით, ისე ფერადოვნებით. Მაგრამ ეს არა მარტო მოსართავად გამიზნული ლამაზი ლაქებია ქართული მხატვრობისა და ტემპერატურულ აფიშებმა რუს ხალხს დაანახა მათი ნიჭიერების ხასიათი, ხელოვნების თავისუფლება, თავისებურება, უძველესი ნაციონალური კულტურა. Ай ам плакатებმა მოახდინა გარდატეხა პლაკატის ისტორიაში, როგორც ქართულში, ასევე საბჭოთა პლაკატმაც უკვე იცვალა სახე და დაიწყეს პლაკატის ენაზე მარტივ ინფორმაციულ მოწოდებაზე გადასვლა პლაკატებისა. Ამის შემდგომ 60-იან წლებში ძალიან ბევრი ახალგაზრდა მხატვარი ერთვება უკვე პლაკატის განვითარებაში, წამყვან ადგილს იკავებენ უკვე ეს როიტყვიან 50-იანელი თაობები, ესენი არიან ნოდარ მალაზონია, ჯემალ ლოლუა, მამია მალაზონია და დუნდუა და ბევრი და ბევრი სხვა მხატვრები. Плакатის ისტორია უკვე მიდის აღმავლობის გზით, მაგრამ შემდგომ 80-იან წლებში მოგეხსენებათ 80-იან წლების ბოლოდან ქვეყანაში იწყება ძალიან მძიმე ისტორიული პროცესები და პლაკატიც ცოტა შეფერხების გზაზე გადადის. Შემდგომ უკვე მოდის ის, რაც ჩვენთვის უკვე დღემდე ძალიან შეიძლება მომაბეზრებელიც არის, არის სარეკლამო ბანერები, არის რაღაცა არჩევნებისკენ მომწოდებელი უამრავი რაღაც და შიგადაშიგ რა თქმა უნდა ჩნდებოდა 90-იანი წლების ბოლოდან უკვე საინტერესო პლაკატები. Დღეს ქართული პლაკატი საკმაოდ მაღალ დონეზე არის. Ამას ხელი შეუწყო განსაკუთრებით სამხატვრო აკადემიაში, როდესაც 1969 წელს გაიზარდა ახალი თაობა, სამრეწველო გრაფიკის ფაკულტეტი გაიხსნა სპეციალურად და იქ უკვე სრულიად ახალი სახელები წამოვიდა, ნოდარ სუმბაძეც, სიდონია ციალგაჩეჩილაძე, ნელი სავჩენკო, ნინა ჯიშკარიანი და ბევრი მხატვარი, რომლებიც დღესაც მოღვაწეობენ და დღეს უკვე სრულ შეიცვალა პლაკატის კიდევ ახალი ენა გამოჩნდა, ეს არის კომპიუტერული გრაფიკა, რომელიც აშკარად უკვე სრულად ახლებური პერსპექტივების მომტანი არის და ჩვენ ქალაქში ვხედავთ უკვე სხვა ენას პლაკატისა, ეს არის დიდი ბილბორდები, ბანერები, რომლებიც გვაწვდიან ინფორმაციას, რომლებიც გვიხმობენ სხვადასხვა წარმოდგენებსა თუ ღონისძიებებზე და რა თქმა უნდა მხატვრული პლაკატებიც, მაგრამ რა თქმა უნდა აი ამ პოლიგრაფიული სახით მიღებულ პლაკატებსაც მაინც თავისი განვითარების კონკრეტული განვითარების გზა აქვს და კომპიუტერული ტექნიკა კიდე უფრო მეტად სინთეზურად განავითარებს იმას, რასაც ქართული პლაკატი აი ესე დღემდე ეწევა ძალიან ისეთ თავის როლს ასრულებს და მხატვრულათაც ძალიან ხშირად ძალიან ბევრჯერ გასული სხვადასხვა კონკურსებში, სხვადასხვა
საერთაშორისო გამოფენებზე განსაკუთრებით там ესეთი დამამახსოვრებელი და მნიშვნელოვანი არის რაც ძალიან საცხარულოა და მომავალი განვითარების პერსპექტივზე მეტყველებს.